Kanı kurabı metre artırası azı, çoğun imosmen asıve şekildiyle radyo uçunobze FM 99-13. Samuza tameti mozamluluğu adamiyani maçoriz atamdem ciretlovani bavşu da erti orsuli kalbatoni. Lilos da sakla başı erterti satan mosavzidan gajon ilma klorma masobrivi intoksikasiya gamo izbiya. Zuhal savat o poeb sagange bu rejim şu uçavdat muşaoba. 13 tili sakal gazist gomaroba amdromdem zimer çeba. Samidan Hutslande, sore damvadi tavisuplebis akvetae mukreba ŠPS Kristalis khemzvanels. Levan Datuashvilis cinaagdeg sakme sisxlis samartlis kodeksis 298 mukhlit aghizra. Es mukhli garemostvis sashishi nivtierebisadmi moprobis tses gansazvlovs. Levan Datuashvili ki im kompaniis direktoria, romlis auzidanats ghamit klorma gazhona. Erzo firma romeligatsa sadats devdnen avs kloridatutul avs და მოხდა მისი დაზიანება, სადაც ვულკანი გამოვარდა და მოხდა დაღვრა ამ ქლორის, სადაც პირველ დაღვრის პროცესში დაახლოებით 25 ადამიანის გადაყვანა მოუწია სასწრაფო დახმარებებს. კომპანია კრისტალმა გაერთიანებული წყარმომარაგების კომპანიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში რამდენიმე თვის წინ გაიმარჯვა. გავრცელებული ინფორმაციით, ტენდერში პრეტენდენტის არც გამოცდილება და არც უსაფრთხოების გარანტიები მოთხოვნილი არ ყოფილა. Mi arvici şeyde dertmedadat iyi oaxneli kontraktçi, magam şu esası arigo, usapsko bit norme bit tatsa, bir oripşi, unda aigo sabuta sauze, şepese kristal. Ցուხელ დაახლოებით 11 საათისთვის ლილოს დასახლებაში ŠPS კრისტალის საწყობში 800 ლიტრიანი ავზიდან თხევადმა ქლორმა გაჟონა. ადგილზე მთელი ღამის განმავლობაში საგანგებო სიტუაციების სამსახური მუშაობდა. შემთხვევის შედეგად 73 ადამიანი დაშავდა. კიდე გაახარა ღმერთმა ვიღაცამ დაგვიძახა პანჯრები დაკეტეთო და დავკეტეთ თორე აი ყელიდან წვარო დამეწყო ვერ მივხვდი მაგრამ მერე კი მივხვდი უკვე რაც გავიგე რაც მოხდა და შინელი სუნი იდგა ჩავკეტეთ ყველაფერი ხა მე მაქვს იმის საშუალება ჩავთე ის კონდიციონერი ჩავთე ფილტრი და რა ვიცი გადავრჩი ასე თუ ისე მაგრამ ხალხი გაიქცა სახლებიდან ეხაც არ არის ნახევარი უბანი არ არის დაზიანებული ავზი გუშინ ღამითვე სამაშველო სამსახურის თანამშრომლებმა დასახლებული პუნქტიდან მოშორებით დინარე ლოჭინის ხეობაში გადაიტანეს ავზში დარჩენილი ქლორიც სწორედ იქ დაცალეს საწყობში მეორე მცირე მოცულობის კონტეინერი წინახებოდა რომელიც მაშველებმა უსაფრთხო ადგილას დღეს გადაიტანეს.